Umzime se trei ucraini stuiți dar anaclep zime diplomatiuri șturmi cartul iuțne. Vis chelis upleba zeivani șulis politicuri clani cu agnis eronuli interese vis saziano. Dar usit ucraini somtan dacă ușire bit gațcha de boli poziții izgamu critikis cartet și gadares. Americi se ucis sa gange bu gațcha de bastre se vorca ușire se da ucraini diplomatiuri armat gelube bis chistic zamni levi muha. Andrei Casiano ma cartul oțne bas omșim copicu ansin am de dacă te boli cuvela gațcha de bași exene. Upro concretul adram gamu iconet hobiden ucrainele diplomatia mișe se heptatia Ucraina este roabit marți, mune bulma, sacartolos, halisuple, bașeh, senacola, izant, ida savlurida, anti-ucraina, ligand, schadebe, biromel, sad, semartoli partii, lidere, bim, telian, periodis, canmalo, bașeh, etepnenda, bune privesi, ostalian, didit, schenas, ucraina, șivinaiden, ucraina, arișcioni, zalian, didit, nis, megobari, orieta, srevat, lis, oru, august, osomistro, stored, ucrainis, prezident, igor, tati, pirveli, vins, ciamo, vidat, pilișida, datga, cartoli, halis, guardit, miuheda, vadimisarom, zalian, didit, sapt, hebiar, sebob, da, hlakira, svadevne, ჩვენთვალს ერთი წელია უკვე უკრაინა რუსეთთან ომშია და არც ერთი ხელისუფლების მაღალჩინოსანი არც პრეზიდენტი არც პრემიერმინისტრი არ ჩასულა უკრაინაში და ამის ნაცვლად ჩვენ ვადევნებთ მუდმივ თავდასხმებს უკრაინის მაღალჩინოსნებზე. Ჩვენ გმობთ იმ ფაქტს, რომ ოცნების ცალკეული მოქმედი დეპუტატი აგრძელებს რუსი სამხედრო დამნაშავე შოიგუს დაკრულზე ცეკვას უკრაინელი ხალხისა და ქართველი მოხალისეების სისხლზე. უკრაინის დროებით ირწმუნებული შოიგუს დაკრულზე მოცეკვავეს ირაკლი კობახიძეს უწოდებს. მართველი პარტიის იმ თავმჯდომარეს, რომელიც ომში მყოფ ქვეყანას მუდმივად თავს ესხმის და რუსეთის უპირატესობებზე ღიად საუბრობს. ანდრი კასიანოვის უმწვავესი განცხადებების ადრესატი დღეს კობახიძესთან ერთად მართველი პარტიის ლიდერები იყვნენ, რომლებმაც უკრაინას ჯერ დემარში გამოუცხადეს და კიევში არ წავიდნენ, დღეს კი თქვეს, რომ რადასგან მოწვევას საერთოდ არ მიუღიათ. ჩვენ ოფიციალურ მოწვევა არ ქონია უკრაინის რადასგან, ისე როგორც დღეს გავიგეთ, რომ პრეზიდენტისაც არ მისვლია მოწვევა, მას სურდა ქონოდა მოწვევა, მაგრამ როგორც ჩანს, არ ჩაითვალა უკრაინის პრეზიდენტო, არ ჩათვალა საჭიროთ, რომ მიეწვია საქართველოს პრეზიდენტი. Ყველაზე გაუგებარია ასეთი მოწვევის მიღების ფაქტის დამალვის მცდელობა. Ჩვენ ასევე მტკიცედ ვარყოფთ გარკვეული პოლიტიკოსებისა და საქართველოს ხელისუფლების მიერ უკრაინის წინააღმდეგ გამოთქმულ ბრალდებებს საქართველოს რუსეთის ფედერაციასთან ომში ჩაბმის მცდელობასთან დაკავშირებით. Სამწუხაროდ ჩვენ არ გაგვკვირვებია იმ პოლიტიკოსის მორიგი უპასუხისმგებლო განცხადება, რომელიც თავის თავს ქართველ პოლიტიკოსს უწოდებს, მაგრამ ერთ დროს ნებაყოფლობით დაუთმო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელი რუსეთის სახელმწიფო დუმის უვარგის დეპუტატს. უკრაინის წარმომადგენელმა ოცნების ხელისუფლება ტყუილში რონდელის ფონდის კონფერენციის შემდეგ ამხილა. Ამ საერთაშორისო კონფერენციის მთავარი თემა უკრაინაში რუსეთის შეჭრის წლისთავი და ის დიდი გეოპოლიტიკური ცვლილებები იყო, რომელიც პუტინის ომმა მოიტანა. დასავლეთი უპრეცედენტო ერთიანობას ასხივებს. Ამ დროს კი საქართველომ ევროინტეგრაციის გზაზე შესაძლოა ნაბიჯი არა წინ, არამედ უკან გადადგას. ეს განცხადება პანელზე ევროკავშირის ელჩმა გააკეთა. Საქართველომ მიიღო ევროპული პერსპექტივა. ყველა სახის დავა კამათი ევროკავშირის შიგნით იმის თაობაზე, არის თუ არა საქართველო საერთოდ ევროპა დასრულებულია. Ჩვენ ველოდებით საქართველოს, რომ მოვიდეს. საქართველო ახლა გზაჯვარედინზეა და ქართველებმა უნდა გადაწყვიტონ, როგორი მომავალი სურთ საკუთარი ქვეყნისთვის. ჩვენ ევროკავშირი ღია ვართ. ახლა ქართველების გადასაწყვეტია ყველაფერი. მომავლისკენ უნდა სიარული, ერთ ადგილას სურთ გაჭედვა თუ უკან დახევა, რაც სამწუხაროდ ასევე შესაძლებელია. Ჯერ კიდევ არის დრო, რომ დაამტკიცოთ საქართველო მზად არის გახდეს ევროპული ოჯახის წევრი. ევროკავშირის ელჩის ამ პირდაპირი და მძიმე განცხადების შემდეგ იყო ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის კიდევ უფრო მწვავე განცხადება. ნათელია, რომ ბოლო 6-8 თვის განმავლობაში საქართველოში კამპანია მიმდინარეობს, რომელიც ცდილობს საქართველოსა და დასავლეთ შორის, საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის, საქართველოსა და ევროკავშირ შორის არსებულ ძლიერ პარტნიორობას ძირი გამოუთხაროს. ეს ქართველი ხალხის ნათელ არჩევანს ეწინააღმდეგება, რომლებმაც ძალიან ნათლად და არაერთგზის აირჩიეს ევროპისკენ წასულიყვნენ. ეს იმპულსი უნდა გაგრძელდეს. საქართველოსთვის არანაირი მიზეზი არ არსებობს, რომ რუსეთზე იყოს დამოკიდებული ვაჭრობაში, უსაფრთხოებაში, ნებისმიერ რამეში. ვფიქრობ, ისინი, ვინც ცდილობენ ძირი გამოუთხარონ საქართველოს ძლიერ მეგობრობას ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ევროკავშირთან და ბევრ სხვა ქვეყანასთან, მათ ქართველი ხალხისგან უნდა გაიგონონ, რომ ეს მისაღები არ არის. მართლაც ხალხმა უნდა გადაწყვიტოს, არის თუ არა მზად უარი თქვას იმ ისტორიულ არჩევანზე, რის გამოც ქართველებმა სისხლით
დაღვარეს. Ყოფილი დიპლომატები დარწმუნებული არიან, ივანიშვილის პოლიტიკური გუნდი ოლიგარქის ქონების დასაცავად მზადაა საქართველოს ეროვნული ინტერესები დათმოს. შესაძლებლობის ფანჯარა ღია, ამ დროს კი ყავს ხელისუფლება, რომელიც ზრახვებს აღარც მალავს და პირდაპირ ამბობს, თუ ევროკავშირი კანდიდატის სტატუს არ მოგცემს, შეუძლია თავისთვის დაიტოვონ. Რუსეთის ხელისუფლება განიხილავს საქართველოს და უკრაინას ერთ კალათაში. Da, vinmes tu gonia rom pragmatuli shemrigebluli toni sheacherebs rusetis agresias, ets zalien didi shetstoma, am shetstomashi ar unda shevides pasusgeblien politikosi, simakhle ro gitkha chemi megobrebis, chemi partnerebis dasavletshi da ukrainashits dabneulebi arian. Is imat jerat da khedaven sazogadoebis zalien zalien seriozul khardajeras, mara khandiskham tavrobis da politikosebis chveni politikosis pozitsia matvis orgvaroani. Me maqs shegrzneba rom pirlvelad aim ukanaskneli 30 წლის განმავლობაში, მას შემდეგ რაც მოიპოვეთ დამოუკიდებლობა, ჩვენ არ ვდგავართ იქ, სადაც უნდა ვიდგეთ. Არც ერთ სხვა წინა ადმინისტრაციას საქართველოს საგარეო პოლიტიკური არჩევანი ეჭქვეშ არ დაუყენებია და მე მგონი ეს ხდება პირველად. Მე მაქვს შიში და ეჭვი, რომ ჩვენ ვკარგავთ ძალიან მნიშვნელოვან შესაძლებლობას. მაშინ, როდესაც ჩვენი მეგობრები, პარტნიორები, მომხრეები ევროკავშირში არწმუნებენ შედარებით სკეპტიკულ წევრებს, რომ საქართველომ უნდა მიიღოს არა მარტო პერსპექტივა, რაც თავისთავად ისტორიული მოვლენაა, არამედ კანდიდატის სტატუსი, რეალურად ყოველჯერზე თანმიმდევრულად ხდება ამ პროცესის საბოტაჟი საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. მოведით აქამდე, როდესაც უკრაინის ომის წლისთავზე, რუსული აგრესიის წლისთავზე, ოკუპირებული ტერიტორიების ქონე ქვეყნის ხელისუფლება საჯაროდ ღიად კამერების წინ პოზიციონირებით უარს ამბობს კიევში წასვლაზე, იმიტომ რომ თურმე გაბრაზებულია. ამაზე მეტი დიაგნოზი მე არ ამგონია, რომ ვინმე შეუძლია მათ დაუსვას, რაც თავად დაისვეს, რამდენად ავად არის პოლიტიკური სისტემა, ქართული სახელმწიფო პოლიტიკური სისტემა. ხელისუფლების იზოლაციური პოლიტიკა რუსეთის უკრაინაში შეჭრის დღიდან აქტიურად დაიწყო. მას შემდეგ ოცნებამ ყველაფერი გააკეთა, რომ ჯერ კანდიდატის სტატუსი არ მიგვეყო, შემდეგ კი 12 რეკომენდაციის შესრულებაც კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენეს.